ძალიან პატარა თეორიებს გეტყვით, მაგრამ იმ ჩვენს მაყურებელსაც გამოადგება. მაგალითისთვის, როცა მანქანას მართავთ, ხო, არსებობს ესეთი წესი ცივილიზებულ სამყაროში და ჩვენთანაც ეგ წესია, იმიტომ რომ მიერთებული ვართ კონვენციას, სადაც ეს წესები წერია, 2 წამიანი შუალედი ითვლება დისტანცია, ითვლება კარგი დისტანცია, ანუ უსაფრთხო დისტანცია, რომ მოასწრებ ყველაფრის რეაგირებას. 2 წამიანი დისტანცია დაახლოებით გამოდის სიჩქარის ნახევარი, ისე უხეშად რო ავიღოთ, ანუ თუ 100-ით მიდიხარ 50 მეტრიანი დისტანცია ითვლება უსაფრთხო დისტანცია. როცა და სკანდინავიის ქვეყნებში 3 წამიანი დისტანცია კეთილდება და ჩამორჩი გეუბნება თუ და ყველა შემთხვევაში შენ ხარ დამნაშავე. და ნუ ჩვენთან ხო წარმოგიდგენე ყველას უნდა რომ წინა ავტომობილს ბამპერით მიედოს მაინც და ისე იაროს რა და რატო არის ეს? ადამიანს დაახლოებით სულ ფოკუსირებული ხარ. ანუ მრბოლელებიც კი, როცა ბოლომდე კონცენტრირებული ვართ, ხო, დაახლოებით წამის 2000 ან 3000 კარგავთ რეაგირებაში, როცა რაღაც რეაგირება გვჭირდება, ანუ მაგდენს მაინც კარგავთ. და აგიხსნით რას ნიშნავს ეს? პირდაპირ მარატო აქვს. დაახლოებით წამნახევარი იკარგება ადამიანს აღიქვა სიტუაცია, რაღაცა, მერე დაიწყო რეაგირება. ჩვენ რეაგირების მერე პედალზე რეაგირებთ, იმას სითხემას რეაგირება დაიწყო, სითხე მერე ხუნდები დაჭმუჭნა, ხუნდა მერე მივიდა, საბურავება დაიწყეს მოქმედება, თვითონაც გაიწელა, ზამბარები შეიჭმუჭნა, ანუ ამ ყველაფერში დაახლოებით წამნახევარი იკარგება რა, როცა არ ხარ სრულად კონცენტრირებული. ესეც საუკეთესო ვარიანტი. ხო, ნუ თუ მაგარი ტიპი ხარ, ნუ ეხლა ჩვენ მაგალითად პროფები წამნახევარს არ დავკარგავთ, მაგრამ ნუ 0.8-ს მაინც დავკარგავთ. წამამდე თითქმის დავკარგავთ რა, იმიტომ რომ ხო არ ხარ იქ რბოლისზე რო ბოლომდე ფოკუსირებული იყო რა, ეს დრო გინარგდა გაივლის. ეხლა ნახეთ როგორ რაღაცაა რა. თუ მიდიხარ 100 კმ/სთ, მაგალითისთვის დაახლოებით 1 წამში გადიხარ 27 მეტრს. ანუ 27 მეტრი ისე გაიარე, რომ ჯერ არაფერი არ გიქნია. არა და რო აიცილო საფრთხე რა, დაახლოებით რამოდენს თუ რაღაცა გაკლია ხოლმე 1 მეტრი, 5 მეტრი რაღაც აი ცოტაც და ავწდებოდი. ანუ ესეა რა. ისე გადიხარ ამ მანძილს, რომ არაფერი არ გიქნია ჯერ. და ეს მაინც ერთ ფორმულას ვიტყვი, მაყურებელი გამოიყენებს ამას, 5-18 არის ოფიციალური ფორმულა. ანუ სიჩქარეს ვამრავლებთ 5-ზე, ვყოფთ 18-ზე, ეს არის წამში რამდენს გადის ავტომობილი კონკრეტულ სიჩქარეზე. მაგალითად, თუ მიდიხარ 50-ით, 5-18-ს გამოთვლი რამდენს გადიხარ, თუ მიდიხარ 60-ით და ასე შემდეგ რა. მიხვდებით რომ ძალიან ბევრი მანძილს გადიხარ, თურმე ისევ ჯერ არაფერი არ გიქნია. ამიტომ ანუ ესეთი ცოდნებიც კი ანუ სპეციალურ სკოლებში უნდა გაიარო და როცა ამას აღიქვამ, ყველას გონია რომ ეს დისტანციები რაღაცეები ციდან ჩამოდა, იმ წუთში გავჩერდები რა, ანუ არ არსებობს თქვენ ძღოლს რო გკითხოთ, ვისაც ეს ციფრები არ გაუვლია. გეტყვის რომ აი 100 რომ მიდიხარ, ერთ 20 მეტრში გავჩერდები, იტყვის რა, 10-ში, 15-ში, რავი, 50 რომ მიდის, ანუ 40 ვერავის ვერ დააჯერებ და 50 რომ მიდის, ანუ 5-6 მეტრში ვერ გაჩერდება. რა, ყველას გონია რომ იქვე გაჩერდება, ანუ 10 მეტრში მაინც გაჩერდება. არა 50 რომ მიდის, 10 მეტრს ჯერ ისე გაივლისო, ჯერ არაფერი არ ექნება გაკეთებული საერთოდ. წარმოგიდგენიათ, ანუ რამხელა მანძილია რა. ამიტომ ეს ცოდნები როცა გაქვს უკვე რა, უკვე საზომიერთეულები ხედავ ან გარე სამყაროს და იმის მიხედვით საზღვრავ და იმის მიხედვით იმიტომაც ხარ მე უსაფრთხო და იმიტომაც არის რომ ეს პროფესიონალი მძღოლები მათ იციან რომ ესე არ არის, ანუ ეს მანძილი, ეს სათამაშო საერთოდ არ არის რა.